მიწის გამო დაწყებული დავა მოხისში, რომელიც სპეცოპერაციით გაგრძელდა, ადგილობრივებს პროკურატურაში შეპესე აგროინდუსტრიამ უჩივლა. კომპანიაში ამბობენ, რომ სიცოცხლის მოსპობის მუქარებს მას შემდეგ იღებენ, რაც მოხისში მიწა იყიდეს. სახნავ-სათესის დათმობა არ სურთ ადგილობრივებს. საჩურის საფუძველზე კი გვიან ღამით ორ საცხოვრებელ სახლში ერთდროულად სამართალდამცველებმა ჩხრეკა ჩაატარეს. ეძებდნენ იარაღს, რაც ვერ იპოვეს, თუმცა სოფლის მკვიდრები პოლიციის განყოფილებაში გამოკითხვაზე მაინც გადაიყვანეს. ლადო ბიჭა შვილი ესაუბრა ადგილობრივ მოქალაქებს და შემომიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ლადო, რას ამბობენ მხარები, რატომ ჩატარდა ჩხრეკა და როგორია მომჩივანის პოზიცია? დიახთეონა, ჩხრეკა ჩატარდა მამუკა კვალიაშვილისა და ვლადიმერ ხუციშვილის საცხოვრებელ სახლებში. ესის ადამიანები არიან, რომლებიც მას შემდეგ, რაც სოფლის მიწები გაიყიდა და აუქციონის წესით იყიდა შპს აგროინდუსტრიამ, ისინი აპროტესტებდნენ და აცხადებდნენ, რომ ამ კომპანიას არ დაუთმობდნენ მიწებს. სწორედ ეს გახდა მათ შორის აქციაზე იყო, როგორც შპს აგროინდუსტრიის დამფუძნებელი აცხადებს, საშიშროებად აღიქვა მან სიცოცხლის, კონკრეტულად ის მუქარები, რომელსაც აქცია აცხადებდნენ, სწორედ აღნიშნული პირები, რომლებიც ამბობდნენ, რომ სიცოცხლის ფასად რომ დაუჯდეთ, აქ არავის არ შემოუშვებდნენ, მიწებს არ დაუთმობდნენ და შესაძლებელია მკვლელობა მომხდარიყოს. სწორედ ამ მედია საშუალებებში გაკეთებული ამ განცხადებების გამო მიმართეს პროკურატურას შპს აგროინდუსტრიის დამფუძნებელმა ვაჟა გორდიაშვილმა და მან მოითხოვა სისხლის სამართლის საქმის აღძვრა. სწორედ ამ სისხლის სამართლის საქმის ფარგლებში, გამოძიების ფარგლებში შემოვიდა გუშინ პოლიციის თანამშრომლები აღნიშნული პირები საცხოვრებელ სახლებში. მთელი საღამოს განმავლობაში მიმდინარეობდა მათი საცხოვრებელი სახლების შხრეკა, როგორც ისინი აცხადებდნენ, პოლიციის თანამშრომლები ეძებდნენ ცეცხლსასროლ იარაღს ან ასაფეთქებელ მოწყობილობებს, რაც ვერცერთი კანონსაწინააღმდეგო ფაქტი ვერ იპოვეს. ამის შემდეგ ისინი გადაიყვანეს უკვე აგ არის პოლიციის განყოფილებაში, სადაც მათი გამოკითხვა გუშინ გვიან ღამემდე მიმდინარეობდა. გამოკითხვიდან გამოსულები კი აცხადებენ, რომ შპს აგროინდუსტრიის კომპანიის უკან რეალურად დგას შერიგებისა და სახელმწიფო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოადგილე ბადრინ ანეტაშვილი, თუმცა ოფიციალური საბუთებით სწორედ შპს აგროინდუსტრიის ფლობელები არიან ჯონ დმისიძმა, ჯონ ანეტაშვილი და ვაჟა გორდიაშვილი. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა ადგილობრივების განცხადება, რომლებიც საუბრობენ გარკვეულ საშიშროებაზე, რადგან მათ აქვთ იმის შიში, რომ თუ ამჯერად ვერ იპოვეს ასაფეთქებელი მოწყობილობები პოლიციის თანამშრომლებმა, ისინი არ გამორიცხავენ, რომ ორი ჩხრეკაზე თავად პოლიციის თანამშრომლებმა ჩაუდონ მათ იარაღი ან ნარკოტიკი და სწორედ ასეთ დაიჭირო, რადგან ისინი აპროტესტებენ მიწების გასხვისებას და კვლავ უბრუნდები, კვლავ ძალაშია მათი ეს, შეიძლება ასე ითქვას, მუქარა, რომ სოფლის მიწებს არ დაუთმობენ შპს აგროინდუსტრიას. შევიდნენ, ნახეს ყველაფერი, აჩეჩეს, დაჩეჩეს, რავი, გადაატრიალეს, გადმოატრიალეს ყველაფერი, დაბლა, მაღლა და ვერანახეს ვერაფერი, რაც არ მქონია, რა უნდა ენახათ. მე არა ვარ დაზღვეული, კიდე მოვიდნენ აქ პოლიცია, კიდე ჩატარდეს ჩხრეკვა და ამის შემდეგ ჩადონ რაღაცა სახლში, რა ვიცი, ან იარაღი ჩადონ, ან ნარკოტიკი ჩადონ. მიწა წამართვეს, რასაც აფლობდი და რითიც საზრდოობდი, ის წამართვეს და ეხლა კიდე უნდათ რომ მომიშორონ თავიდან, რომ შემდავებელი არავინ არ აყავდეს. აგროინდუსტრიის პირველი შემხები არის ეს ვაჟა გორდიაშვილი, ვინც გამოჩნდა სულ თავდაპირველად. მერე გაირკვა ამ ყველაფრის მერე, რომ თურმე ბადრინ ანეტაშვილი და თავის ძმა ყოფილან ამ ყველაფრის მფლობელები და ეს უბრალოდ შოფერია და გააფორმეს ამაზე ყველაფერი. გაჩერდა აუქციონი, უცებ მესამე დღეს გაგზელდა აუქციონი. ამათმა მითხომ ერთი თვის განმავლობაში დაფუძნებული ქონდათ რაღაც აგრო რაღაცა და შემოვიდნენ და იყიდეს ეს 30 გექტარი და ჩვენ აგლეხები დავქტო ეს შიერწყურვალები ძმო. ვინ არიან ამ კომპანიაში? ვინ არიან და სახელმწიფო მოხელეები არიან, ნანეტაშვილები არიან ძმო და გორდიაშვილი, ვიღაცა გორდიაშვილი, რომელიც იძახის გამოყავს ნანეტაშვილებსა და ალაპარაკებენ, პაიკი არის. დიახ, ჩვენ ასევე დავკავშირდით შპს აგროინდუსტრიის ერთ-ერთ დამფუძნებელს ვაჟა გორდიაშვილს, რომელიც ამბობს, რომ ის საუბრობს საშიშროებაზე სწორედ ადგილობრივების განცხადებებიდან გამომდინარე, რომ მას არ მისცემენ მიწების დამუშავების უფლებას და ასევე ის თვლის, რომ შესაძლებელია მის ქონებას და მის სიცოცხლეს მიადგეს საფრთხე აქედან გამომდინარე მიმართა მან სამართალდამცავ ორგანოებს. აბლონი მიმართა, მე თქვენ როგორ ფიქრობთ? რეპორტაჟის საფუძველზე მიმართე. ამოიღეთ თქვენი არქივი და თქვენ თვითონ ნახავთ რითიც მიმართე.
сателевизио мукарит, когда отгили. Инга хуребули, а там я не вижу хридан. Там отгана раперьерали с гаморицхули. Нациромели с гамодизда, сателевизио этери там был в сторон, ту мова мукалау, катау бугау, колени гаух теби. Ткенья зетесра, арарис мукара. Теях Рогерцгит Харит, адгилобрив эпсадаши пса агроиндустрияс, цармомат гелепшорис, дапирис пиреба соплис гаки, дулмицепс укавширдеба, ромельсац манам де адгилобрив эби амушавебтнен, мат мимартес экономики саминистрос ром иджарис вада гаегрзелебина, тунца экономики саминистром иджарис вадис гагрзелебис нацлат, гадацкотилеба миго да агништули мицеби аукционзе гаитане, садац сорече пса агроиндустриям шейскейдат, цамет хектрам демицис партобис опел мохиши.